დანტე ალიგიერი. ღვთაებრივი კომედია. წიგნი ერთ წუთში. რა ხდება, როცა ცხოვრების შუა გზაზე გზა აგებნევა? გაიცანით დანტე, დაკარგული სული, რომელმაც სინათლის საპოვნელად ჯერ ყველაზე ღრმა სიბნელე უნდა გაიაროს. მის წინაშეა ჯოჯოხეთი, ადგილი, სადაც წერია: თქვენ, ვინც აქ შემოხვალთ, იმედი დატოვეთ ყოველი. მას მეგზურობას უწევს ვერგილიუსი, გონება, რომელიც მას უფსკრულში ჩაუძღვრება. ცხრა წრე, ცოდვა და სასჯელი. სამყაროს ფსკერზე კი ყინულში გაყინული ლუციფერი. მაგრამ ჯოჯოხეთი დასასრული არ არის. არის განწმენდელი. მთა, სადაც ტკივილს აზრი აქვს, რადგან მას იმედი ახლავს. და როცა გონება უძლურია, ჩნდება ბეატრიჩე, სიყვარული, რომელიც დანტეს სამოთხეში ელოდება. ღვთაებრივი კომედია. ეს არის წიგნი იმაზე, რომ ყველაზე დიდი სიბნელიდანაც არსებობს გამოსავალი. რადგან საბოლოოდ სამყაროს მამოძრავებელი ძალა სიყვარულია, რომელიც ამოძრავებს მზეს და სხვა ვარსკვლავებს.